ჯობათ ბავშვებო. გვენხათ არხზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენთან პატარა პრინცესა არის. შემოუერთდა გადაღებას პატარა ნინიკო. გამარჯობათ ბავშვებო. ნინი, მივესალმოთ ნინის, ჩემ პატარა პრინცესას. ნინი. ნინი ირთობს თავს. ნინი პატარა არის, ჯერ ერთი წლის არის და მაგას განსაკუთრებული კვება აქვს. დღეს ჩვენ ნინის სხვადასხვა ფაფები უყიდეთ. მოდით დავათვალიეროთ, რას მიირთმევს ნინი. აბა დავიწყოთ. ჩვენი აკო პრინცი ნინის გაართობს სამაგიეროდ პატარა პრინცესები ელენე და ანუშკა გვაჩვენებენ რა ფაფებს მიირთმევს ნინო. საშუალო პრინცესები. ბავშვებო, აქ არის ფაფა. აბა ვნახოთ რისი ფაფა არის? გოგრის ფაფა არის. ნესვი. არა, ყურის გოგრა. თავთავები. გოგრა. იქ რა გემრიელობა იქნება? აბა ანუშკა? ეს არის რძე. რძე? ხო. ნესტლეს რძე ნესტოჟინი. რომელსაც პერიოდულად მიირთმევს ნინი. აგემოვნებს თავის ფაფებთან ერთად. ერთი წლიდან. ხო. აბა ვნახოთ ეს რა არის. ფაფა. ესეც ფაფა არის. ფენცის ფაფა. ხო, ნინი, შენი ფაფაა. ეს არის კენკრის ფაფა. აჰა, ვაშლიც არის. ქურიავი, ვაშლი, მალინა და ესა. შოლო და მოცვი. კარგი, აბა შემდეგი? ეს ხუმანა. აა, ხუმანას იოგურტი. ეს რა არის? ბისკვიტი? კარაქიანი კექსით. კარაქიანი კექსით. ვა, ესეც გემრიელობა იქნება. აბა ნახე. რა გემრიელობა იქნება. აბა. ბავშვებო, რძე, ვაშლი და მარწყვი. და პურის თავთავით არის ესეც. გემრიელი ვაშლი და მარწყვია. ეს ჩაია. ამ ჩაის მიირთმევს ნინო. ამ ჩაის მიირთმევს ნინო გვირილა და რა ვიცი, მე სხვადასხვა გემრიელი ბალახები არის. კიდე ერთი. კიდე ერთი ჩაი გვაქვს. რა თქმა უნდა, აუცილებლად ჭირდება ნინის ჩაი და ესეც ეს დალი, ეს ძმალი. ხო, ერთნაირი ჩაი, იმიტომ რომ ნინოს ეს მოსწონს ეს გემოები. აბა ეს რა გვაქვს? ესეც ფაფა გვაქვს. ბანანის და მარწვის. ბანანი და მარწყვი. იოგურტიც. ისეთი საყვარელი ვარდისფერი ჰიპო ზის აქვს, რომ აუცილებლად გემრიელი იქნება კმაყოფილი სახით. ნინო აქ უღლუტობ რაღაცებს. ჩემ ცელოფანს მოგი და გაგჩიჩე. აინტერესებს ნინისაც მისი ფაფები. ამოიღე აბა. ო, ეს რა გვაქვს აქ? პეჩენია. ეს რა გვაქვს ვაშლით და ბანანით. ბანანით. ოფ, ოფ, რა გემრიელობაა. ვაშლით და ბანანით. კიდე ერთი ფაფა აქ. ეს არის ქლიავი, ქლია. სტაფილო, და ალუბალი და მოცხარი. და კიდე სმაროდინა. სმაროდინა ხო რა? ეგ გებედათ ეს სტაფილო და ქლიავი. და ქლიავი. ჰუმანა. აჰა, ეს არის ვანილის. ვანილის იოგურტი. ისეთი გემრიელობა არის, რომ მეც არ დავიწუნებდი ამას. წარმომიდგენია ნინი როგორ გემრიელად მიირთმევს. ცივი, რა კაი იქნებოდა ცივი. ფაფა. ესეც ფაფა გვაქვს. აქაც კენკრა. გარგარი. გარგარი, შავი ქლიავი. და სიმინდი. ხო. ნუ ეს არბათ სიმინდის ფქვილი. აი ამ ფაფების დღე გვაქვს ჩვენ. აი ამ ფაფების დღე გვაქვს ჩვენ იმდენი ფაფა. ოღო, მართლა რამდენია? ჭინჯი რაც გამოარწე. უფ. აბა ეს რა არის? თაფლის და გარგარი. თაფლი და გარგარი რა გემრიელია. ნინო პროტესტს აცხადებს, ჩემი ფაფებია და თქვენ გიხარიათო? ეს შოკოლადის ხუმანა. აჰა, ეს შოკოლადის იოგურტი. შოკოლადს აჭამს ნინო? შოკოლადზე ყოჩაღ, ყოჩაღ. პუდინგი არის, ვაკი, პუდინგი. იქ. შოკოლადის პუდინგი. ნინული ყველაფერი უნდა შეჭამოს. ესეც ფაფა, ეს არის გოგრა, წითელი ვაშლი, მწვანე ვაშლი, სტაფილო. სტაფილო და ხო, ბრინჯით. სტაფილო, აჰა, ბრინჯით. აჰა, აგერ არის სტაფილო. ბავშვებო. If. აი, რამდენი ფაფები აქვს და საჭმელები. დაგვეფთავდა. ბავშვებო, ნინო ამბობს ერთი სული მაქვს, როდის შევჭამ ფაფებს და ხუმარებს. ბავშვებო, აქედან მე ნინი, აბა ამოწიე ხა ნინი და ფაფებთან ერთად ეხა გვაჩვენე როგორი ტიპაჟია. ნინი გამოიხედე? დაეტაკა ფაფას. რაო ნინი, რაო? ფაფა. უყვარს ფაფას ჭამა, უყვარს. მეც. აბა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. კარგად ბავშვებო, თქვენ იყავით არხზე აკო და პრინცესები. დავჭერე ლაიკი, პადპისოჩის ნანაშკანალ პაკა პაკა.